მოგესალმებით ძვირფასებო, რა მნიშვნელოვანი სიახლეებია მოსალოდნელი. გადავხედოთ გაშლას. როგორ ენერგიებში იქნებით მნიშვნელოვანი სიახლეები. 710 პენტაკლი ძვირფასო. ქალური ენერგია აქტიურდება თქვენი, სილამაზის ენერგია, ხიბლი. ახლა თქვენ ხართ მიმსიდველი, ნაყოფიერი ენერგიით სავსე და უფრო ნაყოფიერი ენერგიებით იქნებით. დროა სიყვარულისთვის, შემოქმედებისთვის, საკუთარი თავისთვის. დროა, რომელშიც უნდა იყოთ ბედნიერი. ხო, დიდი ხანია არ გიშვებდნენ როგორც ჩანს ამ ენერგიებში. რაღაცა ნეგატიური ძალები არ გიშვებდნენ, მაგრამ ამ ეტაპზე, ძვირფასებო, თქვენივე გადაწყვეტილებებით თქვენ აქტიურდებით, სამყარო გეხმარებათ და თქვენ ზომიერებიდან გამოდიხართ, იღებთ გადაწყვეტილებას და ამბობთ, რომ 10 თასში გადავდივარო, ამბობთ, ესე იგი 10 თასი არის ბედნიერების არკანი, ურთიერთობების არკანი, ფინანსური სტაბილურობების არკანი ამოდის თქვენზე ორივე 10 პენტაკლი და 10 თასის და ეს არის სერიოზული ცვლილებები, რომლის წინაშეც დგახართ კარმულად და ამ ცვლილებებს სამყარო თვლის, რომ უკვე იმსახურებთ კიდევაც. ეს არის ახალი პერიოდი, მეგობრებო. ეს არის პირველ რიგში, იცით რა, პენტაკლების არა, კვერთხების დედოფალი ხართ და ეს არის პირველ რიგში, ეს არის თქვენი განკურნება, იცით? მომავალი პერიოდი მოგიტანს სიმშვიდეს, ოცნებებისკენ ნაბიჯს აუცილებლად. ძველი ყველაფერი ნულდება აქ მიჩვენებს და ასევე ვიღაცას მოუტანს შერიგებას პირად ურთიერთობებში. ძალიან კარგი შანსია რაღაცა განულდეს და რაღაცა ახალი დაიწყოთ. არკანი მზე, მეგობრებო. ოცნებებისკენ მიდიხართ, რაც გულში გაქვს, ჩაფიქრებული რაც გაქვს, ნელა, მაგრამ რეალურად მოდის შენსკენ. ამას მიჩვენებს და პირველ რიგში სასიყვარულო ურთიერთობებში თქვენი ან თქვენი შვილების ან თქვენი ახლობლების, ვიზეც ფიქრობთ, სავარაუდოდ.